წარმომშვიდობისა გმა ამოთრომ გვიყურებთ. ახალი სასწავლო წელი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტური პროტესტით დაიწყო. ახალგაზრდები ბოლო დროს უნივერსიტეტში განვითარებულ მოვლენებს აპროტესტებენ. როგორც მაყურებელმა უკვე ალბათ იცის, რამდენიმე პროფესორს წელს უნივერსიტეტში მუშაობის გაგრძელების საშუალება არ მიეცა. სწორედ ეს გახდა სტუდენტების პროტესტის პირველი მიზეზი, თუმცა არსებობს სხვა არანაკლებ მნიშვნელოვანი საკითხებიც, რომელსაც სტუდენტები აპროტესტებენ, მათ შორის სასწავლო ბაზის მოწესრიგებლობა, მაღალი გადასახადი და სწავლების დაბალი ხარისხი. უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესებზე მატრიცაში ფილოსოფიურ მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი გია ბარაბიძე. სამშვიდობისა ბატონო გია, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მოწვევისთვის. რაღაცა დალყა დანიის სახელმწიფოშიო, ხო ესე ამბობენ? რაღაცა ყარს პრინცი ჰამლეტი დიახ. რაღაცა მხდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. და დიდი ხანია ხდება საქართველოსში ეს სუნი, დიდი ხანია ტრიალებს, რა თქმა უნდა. ეს არის კორუფციის სუნი. ეს არის კორუფციის სულისკვეთება, რაც არის კორუფცია ხო დავამართეთ საქართველოში, კორუფცია კი არ დავამართეთ, არამედ ეს კორუფცია ყავის საქართველოში. მე მინდა გითხრათ, რომ მე ამ შემთხვევაში გულისხმობ კორუფციას ზნეობრივი გაგები და თუნდაც თეოლოგიური გაგებით, იმიტომ რომ მე ვარ ამავდროულს პოლიტიკური ფილოსოფოსი და პოლიტიკური თეოლოგი და ამ მიმართებით ლაპარაკობ, თუმცა რას ნიშნავს თეოლოგიური კორუფცია? მე გეტყვით რას ნიშნავს ეს, მე გეტყვით ეს ნიშნავს. მე გიხართ ამ სპეციალისტს. ეს ნიშნავს გადაგვარებას. ეს ნიშნავს გარყვნას, წახდენას ყველაფრის, წაბილწვას. აი ეს ხდება დღეს, მეტი არაფერი არ ხდება და რაში გამოიხატება ეს? ეს გამოიხატება უნივერსიტეტის გრევაში. უნივერსიტეტი თავისი არსით ეს არის ათა და ბაბადან ესე მოდის, როცა გაჩნდა უნივერსიტეტი, იქიდან მოყოლებული ესე არის, რომ უნივერსიტეტი არის კორპორაცია, ერთობა სტუდენტებისა და პროფესორების. რა არის დღევანდელი უნივერსიტეტი? დღევანდელი უნივერსიტეტი ჩვენი პოლიტიკური ხელისუფლების, მე მინდა თქვა, კორუმპირებული პოლიტიკური ხელისუფლების პირობებში დღევანდელი იმანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი, რომლის სრული პროფესორი ჯერჯერობით ვარ, ეს არის უნივერსიტეტის ადმინისტრაციისა და კორუმპირებული პოლიტიკური ხელისუფლების ერთობის ფორმა, მათი კორპორაცია. აქედან გამორიცხულია, გამოირიცხა როგორც სტუდენტობა, ისე პროფესურა. აი ეს არის გარყვნის სათავე. აი რაში გამოიხატება მაინც მათი ეს ურთიერთკავშირი? აი რაზე გვაქვს საუბარი? კონკრეტული ფაქტი. მე გეტყვით რა, აი საქართველოში აი პრეზიდენტი გამოდის და სხვა ხელისუფლების წარმომადგენლები გამოდიან და ამაყობენ, ტრაბახობენ იმით, რომ აი მიმდინარეობს განათლების სისტემის რეფორმა და ასე შემდეგ. აი ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის მაგალითზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არანაირი რეფორმა საქართველოში არ მიმდინარეობს. ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის მიხედვით მაგალითზე მიმდინარეობს რა რეფორმა ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, ტრივიალური შუბით, ანუ გადაფორმება, უნივერსიტეტის გადაფორმება მთელი თავისი პოტენციალით, როგორც სამეცნიერო პოტენციალით, ისე ადამიანური რესურსებით, გადაფორმა და სხვა მატერიალური ღირებულებებით გადაფორმება ამ ხელისუფლების პოლიტიკურ კორუმპირებულ კლანებზე. დიდი ხანია ეს ამბავი დაიწყო. ეს ამბავი, რა თქმა უნდა, ამას თავისი ისტორია აქვს. ეს რღვევის პროცესი დიდი ხანია მიმდინარეობს, მან გაიარა რამდენიმე ეტაპი, მაგრამ ეხლა ამან მიაღწია თავისი განვითარების ზენიტს. ეს ყველაფერი არის პიკში იმყოფება, ეს ყველაფერი და ის სწორედ ამან გამოიწვია სტუდენტური პროტესტის კიდევ ერთი დიდი ტალღა, რისი მომსწრენი ჩვენ ვართ. ბატონო, სტუდენტები ახალგაზრდები არიან, შეიძლება ითქვას ბავშვებიც არიან, ხო, 17-18 წლის ხა ამ გადასახედიდან ბავშვები არიან. თქვენ სრული პროფესორი, ფილოსოფოსი, მეცნიერებათა დოქტორი, თქვენც დღეში ამჩნევით, ეს ამბობთ, დღეს გამოდიხართ, ხო? რატო ამ წლების განმავლობაში არ იყო თითქოს პროტესტი უნივერსიტეტში? მე გეტყვით, რომ პროფესორებისგან, ლექტორებისგან, პედაგოგებისგან, ადამიანებისგან, რომლებიც ხა ყოველგვარი გადაჭარბების და თქო მაღალფარდობების გარეშე, მართლაც ხა სამაგალითო ხალხი უნდა იყოს, ხო, სტუდენტები? რატო დაგჭირდა სტუდენტების დახმარება? რატომ თქვენ არ დაიწყეთ? არა, სტუდენტების დახმარება არ, ეს მე მგონი
მე ბოდიში მაგრამ მე უბრალოდ ჩემებურად ჩავასწორებ იმიტომ რომ დახმარებაზე აქ შეუძლებელია იყოს ლაპარაკი იმიტომ რომ სტუდენტობა არის უნივერსიტეტის ისეთივე მხარე სრულუფლებიანი მხარე როგორც არის პროფესორა მაგრამ პროფესორაც არის სრულუფლებიანი რა თქმა უნდა ორივე არის თანაბარნიშო რა თქმა უნდა დაიწყეს პროფესორებმა პროტესტი რა თქმა უნდა ეს დაიწყო პროფესორებმა და მე გეტყვით რომ ამას დიდი ხნის ისტორია აქვს საერთოდ ახლა მე ფილოსოფიის სპეციალისტი ვარ ასე ვთქვა ხო და ფილოსოფია რა ფილოსოფია არის იგივე დისიდენტობა რა დისიდენტური კრიტიკული აზროვნება რა ეხლა ვინც ამას ასწავლის ვინც იმ ტექსტებს ასწავლის რაც დასავლეთში ჩამოყალიბდა დასავლეთის ციახში თავისუფლების ციახში იშვა და ამ ტექსტებს ასწავლი იმ კონცეფტებს ასწავლი რომელმაც თავისუფლების სულისკვეთება უნდა გააგვიო სტუდენტობაში რა თქმა უნდა ვერ დაგეთანხმებით ამ შეფასებაში რომ პროფესორა იყო გულხელ დაკრეფილი და ამაში ყველაფერში მონაწილეობა არ იყო დაგეთანხმებით დიახ მეორეც მე მინდა გითხრათ რომ რაკი მემეხებას საქმე მე მინდა გითხრათ რომ 1994 წელს პირადად ჩემი ინიციატივით მე მაშინ ვიყავი ფილოსოფიის თანამედროვე პრობლემათა შემსწავლელი სამეცნიერო კვლევითი ჯგუფის უფროსი უნივერსიტეტში ჩემს კოლეგებთან ერთად მაშინ დავიწყეთ ჩვენ ძალიან სერიოზული ფიქრი საუნივერსიტეტო სივრცის აკადემიური სივრცის გარდაქმნებზე და ჩემი ორგანიზატორობით ჩემს კოლეგებთან ერთად კიდე მიდა ხაზი გაუსვა ჩვენ მოაწყეთ მნიშვნელოვანი სამეცნიერო კონფერენცია რომელსაც დავარქვით უნივერსიტეტი და სამოქალაქო საზოგადოება თანამედროვეობაში თანამედროვეობა აქტუალურია ეს თემები ახლა რა თქმა უნდა აქტუალურია იმიტომ რომ მაშინ პირადად მე თქვენმა მონამორჩილმა ამ კონფერენციაზე წარვადგინე მოხსენება რომელსაც ერქვა არც მეტი არც ნაკლები უნივერსიტეტი აღარ აზრუნებს რა თქმა უნდა ეს დაიწყო სწორედ იმ ჩემგან გამომდინარე და ჩემი გარემოდან გამომდინარე დაიწყო სწორედ იმ პერიოდში და მერე ჩვენ აკადემიური ძალის ხმევა აი ამ სიტუაციების გაანალიზებისკენ მიმართული არასოდეს არ შეგვიწყვეტია პირიქით ჩვენ ვამძაფრებდით ამას ყველანაირად იმდენად რამდენადაც გარდა იმისა რომ მე ვარ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი თეორიული ფილოსოფიის მიმართულებით ამავე დროს მე გარდა ამ ჩემი აკადემია რაც მევალება იმ რა ქვია ფუნქციებისა მე მაქვს ჩემი ნებაყოფლობითი სემინარები რომელსაც ჩემ სტუდენტებთან ერთად რა თქმა უნდა მე მაქვს საუნივერსიტეტო შორისო სემინარის ხელმძღვანელი, მათ შორის ორენოვანი, ქართულ და ინგლისურ ენოვანი სემინარის ხელმძღვანელი. ამ ვარ აგრეთვე. კარგი, მოდის ვიხდით. ჩავთვალოთ რომ თქვენ აქტიურად. დიახ, არა, ჩვენ მაგრამ არის ამ ყველაფერს ამ განვითარებას აქვს თავისი ლოგიკა. უნივერსიტეტი აღარ აზროვნებს, ხო, ასე ასე. უნივერსიტეტი აღარ აზროვნებს, მაშინ 94 წელს ეს იყო. ეხლა რა მდგომარეობაა? ეხლა უნივერსიტეტი საერთოდ აღარ არის. აი ეს მდგომარეობა არის, მაგრამ თუ კი არის უნივერსიტეტი, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტი არის, არის სწორედ იმ პროტესტის საფუძველზე, აი რომ არ იყოს ეს პროტესტი, აქ მერტმან უქნას რომ ეს პროტესტი განელდეს. მაშინ უნივერსიტეტი იმ დღესვე დაესმება წერტილი და იმ დღესვე ჩვენ შეგვიძლია ვთქვა რომ უნივერსიტეტი დამთავრდა, რომ დამთავრდა უნივერსიტეტის გადაფორმება კორუმპირებულ პოლიტიკურ კლანებზე. მაგრამ ეს არ იქნება, არ მოხდება საქართველოში, ვიდრე არსებობს სტუდენტობა და ვიდრე არსებობს ის პროფესორა, რომელიც ამ საკითხში არის ერთულოვანი, მეამბოხე ამ შემთხვევაში და პროტესტანტი სტუდენტების. ბატონო, ეს თეორია, რა შეიძლება ხა პრაქტიკას. გირს თუ არა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩაბარება და 2250 ლარის გადახდა ყოველწლიურად იმ განათლებაში, რასაც დღეს უნივერსიტეტი. ძალიან კარგი შეკითხვაა, იმდენად რამდენადაც მე კორუფციაზე მოგახსენებდი და ეხლა მინდა ცოტა უფრო ფოკუსი გავახსოვრო ამ კორუფციასთან მიმართებით. აი, პირველი ყველაზე თვალნათლივი და აშკარა კორუფციული გარიგების შტაბეჭდილება და არამარტო შტაბეჭდილება, არამედ სქემა იკითხება სწორედ იმაში, რომ სტუდენტები ითხოვენ ხარისხიან განათლებას იმ ფულად, იმ ფასად, რასაც მათი მშობლები გაჭირვებით იხდიან და მას და სტუდენტების შეფასება, ეს არ არის პროფესორების შეფასება, სტუდენტები ასე აფასებენ. სტუდენტები ძალიან გათვითცნობიერებული ხალხია, ისინი ძალიან კარგად იცნობენ დასავლურ აკადემიურ საგანმანათლებლო ინტერნეტის ეპოქაში ძალიან მარტივია გაიგო რა სტუდენტია რაც თავარია მათი პროფესორებიდან განსხვავებით ენები იციან და ენების ცოდნას ლინგვისტური თვალსაზრისით მოაბოფა გადამწყვეტი მნიშვნელობა სასწავლო პროცესისთვის და განსაკუთრებით ფილოსოფიაში და სხვა დარგებში რა თქმა უნდა აი სწორედ პირველი აი ესეთი თვალნათლივი სქემა
რომელსაც ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ დავარქვათ, რომ ეს არის ესე გამოძალვის სქემა, გამოძალვის სქემა. ეს იკითხება სწორედ იმაში, რომ სტუდენტები მოითხოვენ ხარისხიან განათლებას და მათივე შეფასებით ამის საშუალებას არადგენს მას კორუმპირებული კლანები, რომელიც ცდილობენ რეპოტინებიან დაეპატრონონ საბოლოოდ უნივერსიტეტს და გააფორმონ სწორედ ის, რასაც ქვია უნივერსიტეტის პრივატიზება და მისი ოკუპაცია. თუმცა მე უნივერსიტეტისგან არც თუ ისე შორს დგავარ გარკვეული მიზეზების გამო და პროცესებსაც ვადევნებდი თვალს და შემიძლია ვთქვა, რომ ამ შემთხვევაში ციხე შიგნიდან გატყდა, როგორც ხშირად ხდება ხოლმე. თვითონ უნივერსიტეტის პროფესორის დიდმა ნაწილმა მისცა სახელმწიფოს, გნებავ თავრობას, გნებავ ხელისუფლებას რაღაც ნაწილი ბერკეტების, როგორც ახლა ამბობენ, რის შედეგადაც ეს პროცესები დაიწყო. ყოველ შემთხვევაში მე ესე მომეჩვენა, იმიტომ რომ როდესაც იყო პროტესტი უნივერსიტეტში რაღაც სულიერთან დაკავშირებით, კი, ნაწილი ჩაკეტეს, როგორც მახსოვს აუდიტორიაში პატრულის ძალით გამოყარეს პროფესორები, მხცოვანი ხალხი იქი და მაგრამ სამაგეროდ მეორე ნაწილი ისევ შეიკრიბა სამეცნიერო საბჭო, მორჩილად აწიეს ხელი, მორჩილად მიიღეს ის დებულებები, რომლებიც მათ ხელისუფლებამ შესთავაზა. ესე იყო თუ ეს მე მომეჩვენა? რა იცით რა არის ეს სქემა? მუშაობს ეს? დღესაც მუშაობს ეს სქემა? ეს აპრობირებული სქემა არის? ეს არის ადამიანის კონფორმისტულ ბუნებასთან მიმართება ბაში და გამომდინარე იქიდან, რომ ადამიანები არიან, ნუ უმეტესობა არის კონფორმისტი, ის ამჯობინებს, რომ არ წავიდეს გამწოვებაზე და იყოს კომფორტულად იმ ადგილზე, რა ადგილსაც ის არის. რა თქმა უნდა, მაგრამ ამას ნეობრივი თვალსაზრისით თუ შევხედავთ, არა, ეს არის გარიგება. ამას მე ვერაფრით ვეღარ გაამართლებ, რა გინდ თეოლოგიური საფუძველი მოუძებნო, რა გინდ პირველ საწყისებში დაიწყო ბორიალი, ამას ვერაფერს ვერ უშველი, იმიტომ რომ ეს გარიგება, ეს ვაჭრობა, ეს ინტერესებით ვაჭრობა და უნივერსიტეტი სამწუხარო დღეს სავაჭრო სახლია. მაგრამ ყველას უნდა გვახსოვდეს ჩვენ, რომ უნივერსიტეტი სავაჭრო სახლი არ არის, ის აკადემიური დაწესებულება და მას თუ თქვენ თვითონ ამბობთ, დაკარგა მან ეს რაღაც ესეთი მაღალი სტატუსი, ხო? რა იცით რა არის, შეიძლება ამას კონდეს თავისი ობიექტური მიზეზებიც, რომ უნივერსიტეტები ამ შიგადაშიგ პერიოდულად კრიზისს განიცდიან და ეს ყველაფერი ახლა, ნუ ძალიან ფილოსოფიური პრობლემაა, ახლა და თეოლოგიური, რომ ეს ყველაფერი დაკავშირებული არის იმასთან, ის დრო და დრო ჟამიდან ჟამს როგორ ჩვენ გვეუბნებიან, გვასწავლიან და ვსწავლობთ და ვხედავთ ანალიზის შედეგად, რომ ცოდნა იცვლის სტატუსს თვითონ ცოდნა სტრუქტურას იცვლის. დღევანდელი ცოდნა სულ სხვა ეპისტემური თვალსაზრისით, ხო, და უნივერსიტეტი კიდე უნივერსალური ცოდნის დაწესების ფორმა. ის ინსტიტუტია და ინსტიტუციო, ეს არის ლათინური სიტყვა, დაწესებას ნიშნავს. ანუ წესი აქ აგებული და დღეს რა გვაქვს ჩვენ ინსტიტუტი, კი არ გვაქვს უკვე უნივერსიტეტის სახით. არის ამის დიდი საშროება, რომ ის იქცეს უწესობად. უწესობით დამკვიდრებას უწყობს უნივერსიტეტი ხელს და რატომ და რა არის ამ არის საშველი? საშველი თუ არის? მოდი და საშველი არის. რა უნდა მოხდეს ამ? საშველი არის სწორედ იმ უხთში, რა მოხდით მოდის ამ პროტესტანტის სტუდენტებისგან, ამაში არის საშველი. და საშველი არის საბოლოო ჯამში ქართველი ხალხის არჩევანში. ქართველმა ხალხმა უნდა მოახერხოს ის და ეს კორუფციული ხელისუფლება უნდა გაუშვას თავისი კრანებიანა. და მაშინ იქნება სწორედ ის მომენტი დადგება, როცა უნივერსიტეტი დაუბრუნდება იმას, ვისაც ის სინამდვილეში ეკუთვნის. შესაძლებელია ძველი დიდების აღდგენა ჯერ კიდევ. რა თქმა უნდა შესაძლებელია, რა თქმა უნდა შესაძლებელია ეს უნივერსიტეტის ერთი. იყო კი ეს ძველი დიდება, თუ ეს რაღაც ეხლა ამბობენ, რომ ყოველთვის ცუდი იყო უნივერსიტეტი, ყოველთვის ცუდი განათლების სისტემა იყო, ეხლა მიდის წინ. მე მგონი ამას ამბობენ სხვა შორის აქ, რომ მოდიოდი მე დავემგზავრე ერთ ახალგაზრდა ადამიანს, არის ის შეიძლება თქვენ თანამშრომელიც არის და მან მითხრა ესეთი ფრაზა და მე ვთხოვე, რომ ამ ფრაზას გამოვიყენებდი და მინდა გამოვიყენო ეს. ესე იგი, რამდენად ლეგი უნდა იყო ადამიანი, რომ მარადისობის წინააღმდეგ წახვიდე. ის რაც უნივერსიტეტშია განხორციელებული, ის მარადისობაა. იქ ის ჩაიდო, ის ეთოსი, უნივერსალური ცოდნის ის ეთოსი, ეროვნული ეთოსი, რომელზედაც ჩვენი სახელმწიფოებრიობა იყო ყოველთვის დაფუძნებული და ეს აღდგება. ეს ისევ დაეფუძნება ჩვენი ეროვნული თვითცნობიერება იმას, რას საიდანაც ის მოდის, რა წიაღიდანაც ის იშვა. მე ამისი ღრმად მჯერა და ეს იძლევა სწორედ ოპტიმიზმის საფუძველს. ოპტიმიზმის საფუძველს იძლევა სწორედ ის პროტესტანტი სტუდენტები, რომლებიც დაუოკებლად იბრძვიან იმისთვის, რომ სამართლიანობა აღსდგეს. აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ვიღაც პროფესორი გინდა ვარამიძე აღსდგეს თავის თანამდებობაზე. მე აგერ ვაცხადე ღია ეთერში და ბევრჯერ განვაცხადე, მე არ ვიბრძვი იმისთვის, რომ აღსდგეს ადმე. მე არ მჭირდება არსად აღდგენა.
მე მჭირდება ის რომ სტუდენტებთან ერთად აღდგეს სამართლიანობა და დაუბრუნდეს უნივერსიტეტი იმას ვისაც ის ნამდვილად ეკუთვნის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. კია ბარამიძე ფილოსოფიური მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი იყო მატრიცის სტუმარი. გააცემის შემდეგ ნაწილში თემაზე რომელზეც გამოდგმებით საუბრობდით, თუმცა ბოლო ხანს ცოტათი მივატოვეთ. კლავ მასტკერი სულ 13 დღე დასჯა, მას შემდეგ რაც კანონი მოქმედება შეწყვეტს და მასტკერი საქართველოს ტერიტორიაზე გაუქმდება. მონიტორინგის ჯგუფმა სპეციალური შეფასება ჩაატარა იმასთან დაკავშირებით, თუ რა შედეგები მოყვა მასტკერის საქმემდე საქართველოს ტერიტორიაზე. მონიტორინგის ჯგუფის ხელმძღვანელი ლევან დოლიძე მატრიცაში რეკლამის შემდეგ. 13 დღეში შესაძლოა მეცხრე არხის მაესტროს და კავკასიის ყურება ვეღარ შეძლოთ. იმ შემთხვევაში თუ კი რა თქმა უნდა სატელიტური ანტენა არ გაქვთ და ამ შემთხვევაში საკაბელო ოპერატორებზე ხართ დამოკიდებული. 13 დღეში სრულდება კანონის მოქმედება, რომელმაც საქართველოში ეგრეთ წოდებული მასტკერის პრინციპი შემოიღო. სულ 2 თვე მიეცა ტელევიზიებს იმისთვის, რომ თავიანთი ინფორმაცია გადაეცა საქართველოს ყველა რეგიონში ყველა საკაბელო ოპერატორის გამოკიდებით. რა ხდებოდა ამ ვადაში? მასტკერის მონიტორინგის ჯგუფმა თავისი პირველი ანგარიში მომზადა, რომელიც 15 სექტემბრის ჩათვლით არის შედგენილი და მატრიცაში ჩვენი სტუმარია მასტკერის მონიტორინგის ჯგუფის უფროსი ლევან დოლიძე. სამშვიდობოს ლევან. მოგესალმებით. მასტკერი თავიდანვე დიდი აჟიოტაჟის მიზეზი გახდა. ყველა მხრიდან შეიძლება ითქვას ერთის ხრივ, ვთქვათ. ტელევიზიები ითხოვდნენ შემოწმებას, მეორე ხრივ ხელისუფლება კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდა და ამას ბიზნესში ჩარევად მიიჩნევდა და იქ სხვადასხვა ბევრი სხვადასხვა დინება იყო თუ შეიძლება ითქვას, მაგრამ რეალურად რა მოიტანა მასტკერი, ვთქვათ, აი ამ თანახევარში რაც ის ამოხმეკა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. მასტკერი მოიტანა ძალიან ბევრი კარგი რამ. მასტკერი მოიტანა ის, რომ ბევრად მეტი ადამიანია ინფორმირებული პოლიტიკური ვითარების შესახებ, ბევრად მეტი ამორჩეველი ღებულობს მრავალფეროვან ინფორმაციას, რაც ერთმნიშვნელოვნად დადებითი ფაქტია. მე ვფიქრობ, ზოგადად მასტკერის შესახებ მიღებული კანონი არის წინგადადგმული ნაბიჯი მედია პლურალიზმის განვითარების თვალსაზრისით. რამდენ ადამიანს აქვს დღევანდელი მონაცემების საშუალება უყუროს იმ არხებს, რომლის ყურებაც ადრე მათ არ შეეძლო? ჩვენს მიერ მოპოვებული მონაცემების თანახმად, დღეს საქართველოში საკაბელო ოპერატორების მომსახურებით სარგებლობს დაახლოებით 215190 აბონენტი, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია თამამოთქვათ, რომ დაახლოებით 750000 ამომრჩეველი სარგებლობს ამ 750000 ადამიანი ამომრჩეველი არსებობს მეთოდოლოგია, როგორ შეიძლება დადგინდეს ოჯახში საშუალო 3 ამომრჩეველი. თითო ოჯახში 3-ნახევარზე მრავლდება და თუ ჩვენ ამ მეთოდოლოგიას ვენდობით, ეს ნიშნავს 750000 ამომრჩეველი დღეს საქართველოში იღებს განსხვავებულ ინფორმაციას, მრავალფეროვან პოლიტიკურ ინფორმაციას. რამდენ შეეძლო ყურება თუ გაქვს ეს ინფორმაცია, თქო მასტკერის შემოღებამდე, რამდენ შეგონდა თქო სატელიტური თებშები, რომლის საშუალებას არსებობს ესეთი ინფორმაცია? ვისაც სატელიტური თებშები ჰქონდა ან დღესაც აქვს, ბუნებრივია მათ კლავ შეუძლიათ ამ ინფორმაციის მიღება, თუმცა სამწუხაროდ ზუსტი კვლევა ჩატარებული ამის შესახებ ჯერჯერობით საქართველოში არ არის. ჩვენ შევეცადეთ მოგვეპოვებინა ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ კონკრეტულად რა პრინციპით გადანაწილდა სატელიტური თებშები, რამდენი სატელიტური თებში დარეგდა, თუ ეს ინფორმაცია ჩვენ ამ ეტაპზე არ გაგვაქვს. კარგი, 750000 ამორჩეველი 3,600,000-დან. ნუ ეს არის დაახლოებით 1/4 შორის, მოდი ესე ვთქვათ. თითქოს ერთი შეხედვით კარგი შედეგია, 750000 კარგაჭერს, მეორე სკრი თავიდანვე იყო პრეტენზიები, რომ მასტკერიც კი საშუალებას არ მისცემს ამორჩეველთა დიდ ნაწილს მიიღოს სრული ინფორმაცია, იქიდან გამომდინარე თვითონ საკაბელო ქსელები არ არის ესე ფართოდ გავრცელებული. რომელი მოსაზრება უფრო სწორია? მაინც ცოტა იღებს თუ ნუ ნოლს რო ჯობია 750000 ეს გასაგები? ბუნებრივია ნოლსა ჯობია და 100000 ჯობია. ჩვენ დაახლოებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ 100000-ობით მეტი ადამიანი სარგებლობს დღეს უკვე ამ სიგნალით. ამიტომ ეს არის ერთმნიშვნელოვანი კარგი. კი, ეს ბუნებრივია, ჩვენ კარგად გვესმის, რომ ტელემაყურებელთა მხოლოდ ლიმიტირებულ რაოდენობას შეეხება მასტკერი, ასევე სამწუხაროდ მასტკერი მოქმედებს მხოლოდ 2 თვის განმავლობაში, თუმცა მიუხედავად ამისა ჩვენ ამას აღვიქვათ როგორც დადებით ფაქტს. თუმცა რა თქმა უნდა აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რათა ჩვენ ვისაუბროთ გაუმჯობესებულ, არსებითად გაუმჯობესებულ წინასაარჩევნო გარემოზე. მაინც არა. მაინც არა. ბუნებრივი ამაზე მეტყველებს რა თქმა უნდა ჩვენს მიერ ჩატარებული შეხვედრების შედეგები, ზოგადი სურათი, რომელიც მოსახლეობის ინფორმირების თვალსაზრისით ჩვენ დავინახეთ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, ამას ერთმნიშვნელოვნად ხატყობს ასევე ის სურათი, რომელიც ჩვენს მიერ წარმოდგენილ მასკერის რუკაზე არის აღწერილი. მე ხალხში მიჭირავს მასკერის უკან და რამდენადაც მე ვხვდები უდიდესი ნაწილი დიახ
ვთქვათ, ნახევარი პრაქტიკულად იმ აბონენტებისა, რომელსაც რომელიც მასტკერის სიკეთით სარგებლობენ, მაინც თბილისშია, ხო? ანუ პრაქტიკულად ძირითადი ნაწილი ინფორმაცია მაინც თბილისში ვრცელდება, უფრო მეტად ინტერ რეგიონებში. გეთანხმები, დაახლოებით 50%-მდე ამ აბონენტების რაოდენობის არის სწორედ თბილისში, დანარჩენი ნაწილდება საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, თუმცა მე სწორედ იმაზე ვსაუბრობ, რომ მასტკერი არის კარგი, არის წინგადადგმული ნაბიჯი, თუმცა ეს ნამდვილად არ არის საკმარისი იმისათვის, რათა ჩვენ ვისაუბროთ გაუმჯობესებულ, არსებითად გაუმჯობესებულ საარჩევნო გარემოზე. ну сад არის ყველაზე ცუდად საქმე საკაბელო ოპერატორების არსებობის თვალსაზრისით რომელ რეგიონში საქართველოს სად არის ყველაზე ნაკლები აბონენტები საკმაოდ მცირე აბონენტთა რაოდენობა სამეგრელოს რეგიონში საკმაოდ მცირე აბონენტთა რაოდენობა ასევე კახეთში ეს არის ის ორი ძირითადი რეგიონი ბუნებრივია ორი ყველაზე დიდი რეგიონი საკმაოდ მცირე ასევე აბონენტთა რაოდენობა ზემოსვანეთში ასევე რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში ნუ ეს ბუნებრივი გარკვეული ტექნიკური სირთულე ვითაც არის განპირობებული, რაც აბსოლუტურად გასაგებია. თუ ჩვენ გვინდა დღეს ვისაუბროთ მედია პლურალიზმზე, თუ ჩვენ გვინდა ვისაუბროთ არსებით კმედით ნაბიჯებზე, მე ფიქრობ პირველ რიგში მასტკერი ერთმნიშვნელოვნად პირველ რიგში უნდა გაგრძელდეს, თუმცა გარდა ამისა ჩვენ ყველა ერთად უნდა ვიფიქროთ დამატებით ღონისძიებებზე. Ну დამატებით ღონისძიებებზე შემიძლია ხო უბრალოდ გავიხსენო, რომ დღეს გაირკვა, რომ მოლაპარაკება ვთქვათ მაესტროს სატელევიზიო ფშების დაყადებასთან დაკავშირებით ჩავარდა. ანუ ვერ შეხვდნენ ტელეკომპანია მაესტრო და ხელისუფლება ამ შემთხვევაში რა პრინციპით უნდა დარეგებულიყო, ანუ კლავ რჩება. მაინც სატელიტური თემში და როგორც თქვენ ამში თქვა ზოგიერთ რეგიონში, თუნდაც იგივე სვანეთში სატელიტური თემში ბევრად უკეთესი გამოსავალია ვიდრე საკაბელო ოპერატორების შექმნა. ეს რთული პროცესია თავის. გეთანხმებით, სამწუხაროდ მე როგორც ვაკვირდები ეს პროცესი ჩაიშალა, თუ ჭიხშია შესული, ხა მე დეტალურად არ მაქვს ინფორმაცია ამ კონკრეტული მოლაპარაკებების შესახებ, თუმცა თავისთავად გადაწყვეტილება რომ ეს უნდა დარეგებულიყო არა თეფშების ფლობელი კომპანიის მიერ, არამედ ეს უნდა დარეგებულიყო ერთ-ერთი სახელმწიფო კომპანიის მიერ, ამან საქართველოს პოსტის მიერ, ამან თავისთავად უკვე შექმნა გარკვეული კითხვები, ამან გააჩინა მოსაზრებები, ყოველ შემთხვევაში მე მაშინვე გავაცნობიერე, რომ თეფშები ვერ იგდებოდა არჩევნებამდე, ეს იყო სერიოზული პრობლემა და ამ შეთანხმების ამოქმედების შემთხვევაში თეფშები არჩევნებამდე ვერ დარიგდებოდა. მე მივესალმები ნებისმიერ ინიციატივას, მივესალმები ნებისმიერ პროგრესულ ნაბიჯს, რომელიც გადაიდგმება ხელისუფლების მხრიდან, თუმცა მაშინვე ცხადი იყო ჩვენთვის, რომ ამ თეფშების დარიგება მხოლოდ არჩევნების შემდგომ მოხდებოდა. ჩვენ კიდევ ყარს გვაქვს მომდგარი არჩევნები, 1 ოქტომბერი არის ის დღე, როდესაც ჩვენმა მოსახლეობამ უნდა გააკეთო ძალიან მნიშვნელოვანი არჩევანი, ასე რომ მოსახლეობა სჭირდება მეტი ინფორმაცია, იმაზე მეტი ინფორმაცია ვიდრე დღეს ისღებულა. ზეგა მე ხე ჩავხედე რუკას, რომელიც თქვენ მომეცით და თქვათ სამეგრელოს მაგალითი რომ ავიღოთ, აუმჩნეველთა რაოდენობა სამეგრელოში 300,000 საჭიროებს, მაშინ შესაძლოა აბონენტების რაოდენობა სამეგრელოში მხოლოდ 3000-ი, ანუ 100,000 ჯერ ნაკლები ადამიანია ვიდრე, ну, თუ თქვათ ამას სამნახევარზე გავაკეთებთ 10,000 მეგრელს და ну 30 ჯერ ნაკლები ადამიანს შეუძლია. ხო უყუროს. რაც ძალიან ისეთი რიცხვია. ისეთ რამინდა კითხოთ უბრალოდ დავიჯერო რომ სამეგრელოს საკაბელო ოპერატორებს 3000 აბონენტზე მეტი არ ყავთ. ხო არისო შემთხვევები, როდესაც მასტკერის ამოქმედების შემდეგ თქვა რეგიონებში ზოგიერთ საკაბელო უბრალოდ გაქრა. თუ არის ესეთ შემთხვევა. ისეთ გაქრობის შესახებ ჩვენ მოვიძიეთ ინფორმაცია, შევეცადეთ კომისიიდან მიგვეღო იმ საკაბელოების შესახებ, რომლებმაც შეწყვიტეს, თუმცა ვერც კომისიიდან და ვერც სხვა წყაროებიდან ჩვენ ინფორმაცია ვერ მოვიპოვეთ საკაბელოს შესახებ, რომელმაც სწორედ მასტკერის ამოქმედების გამო შეწყვიტა თავის საქმიანობა. არის ერთ-ერთი საკაბელო, რომელმაც ზესტაფონში მასტკერის ამოქმედებამდე შეწყვიტა. მე ვერ ვიტყვი, რომ ამ საკაბელოს აბონენტთა რაოდენობა არის ძალიან დიდი, თუმცა რამდენად შეგვიძლია ჩვენ პირდაპირ მასტკერის ამოქმედებას დაუკავშიროთ შირო ეს ჩვენთვის ზუსტად ცნობილი არ არის. ძალიან მნიშვნელოვანია თავისთავად ბუნებრივი ამ მექანიზმის არსებობა, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია თუ როგორ იმუშავებს ეს მექანიზმი ქვეყანაში. სამწუხაროდ მიუხედავთ იმისა, რომ მასკერი ფუნქციონირებს, ჩვენ ამას ფაქტობრივად ყველაფერი გარკვეული, რამე ყველაფერი გარკვეული არის შემთხვევები, როდესაც ეს პროცესი გარკვეული ხარვეზებით მიმდინარეობს. ამ პროცესის რეგულირება დაეკისრა, დაევალა კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას, დიახ.
და გარკვეული სირთულეები თავად მარეგულირებელი ორგანოს მხრიდან შეიქმნა. კერძოდ, კომისიას დაევალა, რომ მაქსიმუმ 23 ივლისს მას უნდა გამოექვეყნებინა ინფორმაცია იმ საკაბელო ოპერატორებისა და ტელეკომპანიების შესახებ, რომელთა მიმართ მასკერის დებულებები ვრცელდება. სამწუხაროდ, კომისიამ დაარღვია ეს ვალდებულება და ინფორმაცია გამოაქვეყნა მხოლოდ 1 აგვისტოს. კი ბატონო, ჩვენ კარგად გვესმის ბიუროკრატიული სისტემა, აქ შემთხვევაში შეიძლება ობიექტური მიზეზებითაც ყოფილიყო გამოწვეული, თუმცა იმ ფონზე, როდესაც მასკერი მხოლოდ შეზღუდული დროით მუშაობს, მხოლოდ ორი თვის განმავლობაში ფუნქციონირებს, მე ვფიქრობ ამგვარი ტიპის დარღვევები მნიშვნელოვნად აფერხებს ამოქმედებას. ყველა ოპერატორი, საკაბელო ოპერატორი არის ეხლა ჩართული, შეგვიძლია ისე ვთქვათ, რომ ყველა, რომელიც არის რეგისტრირებული, ნამდვილად ატარებს ვთქვათ მეცხრე არხის სიგნალს, მაესტროს სიგნალს, კავკასიის სიგნალს, ანუ სხვა კომპანიების სიგნალს, რომელიც მას უნდა გაატაროთ. არის გარკვეული ხარვეზები, მიუხედავად იმისა, რომ კომისიამაც დააკმაყოფილა მაესტროს საჩივარი, მაგალითად ბორჯომში მხოლოდ 23 დღის დაგვიანებით ჩართო ტელეკომპანია მაესტრო და სხვათა შორის ვადის დარღვევის საფუძვლად სწორედ კომისიის მიერ გაკეთებული განმარტებები მოიშველა. კომისია მოგხსენებად გააკეთა განმარტება, რომ მხოლოდ მას შემდეგ წარმოიშვებოდა საკაბელო ოპერატორს ეს ვალდებულება, რაც მიიღებდა სიგნალს და მიეწოდებდა სიგნალს და ოფიციალურ წერილობით შეტყობინებას გაუგზავნა. აი, სწორედ ამგვარი გადაწყვეტილებები, სწორედ ამგვარი განმარტებები რიგ შემთხვევაში ში ნამდვილად გახდა საფუძველი მასკერის დაგვიანებით ან არასულფასოვნად ამოქმედებისა. ხო, არის ინფორმაცია იმის შესახებ, გაიზარდა თუ არა, ვთქვათ, საკაბელო ოპერატორების აბონენტთა რაოდენობა მასკერის შემოღების შემდეგ, თუ არსებობს ჩვენი მონაცემებით აქ არის აშკარად მზარდი დინამიკა. სხვა შორის, ბოლო წლებში აბონენტთა რაოდენობა ნამდვილად იზრდება, ეს 2010-ში გაიზარდა, 2011-ში, თუმცა მასკერის ამოქმედების შემდეგ მე რამდენადაც ჩვენ მოვიპოვეთ ეს ინფორმაცია, აბონენტთა რაოდენობა იზრდება. ჩვენ მოვიარეთ საქართველოს ძალიან ბევრი, ანუ არის რაღაცა თვისობრივი ცვლილება ამ ზრდასა და იმ ზრდაშორის, რომელიც ზოგადად ტენდენციის ნაცვლია. რა თქმა უნდა, და ჩვენ შეგვიძლია ეს პირდაპირ დაუკავშიროთ რიგ შემთხვევებში სწორედ მასკერის ამოქმედებას. ჩვენ როდესაც გქონდა შეხვედრები საქართველოს რეგიონებში, ჩვენ ხვდებოდით არამხოლოდ საკაბელო ოპერატორებს, არამედ მონაცემებს ასევე ამოწმებდით აბონენტებთანაც და ერთმნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეხა ბუნებრივია ვერ ვისაუბრებ ყველა აბონენტის სახელი, თუმცა იმ შეხვედრებიდან მე დამჩა შტაბეჭრილება, რომ როგორც საკაბელოებს, ასევე აბონენტებს აქვთ საკმაოდ დადებითი განწყობა მასკერის მიმართ და ისინი, რა თქმა უნდა, მათი დიდი ნაწილი მხარს უჭერს მასკერის ამოქმედებას და მიესალმებიან და ბუნებრივი ამ პოზიციას ჩვენც ვიზიარებთ. თვითონ საკაბელო ოპერატორ ების ხელმძღვანელობას რა დამოკიდებულება? კანონი აღარ ავალდებულებს მათ 1 ოქტომბრიდან შეინარჩუნონ, ვთქვათ, მასტკერი, თუმცა არც იმას ავალდებულებს, რომ აუცილებლად გამორთონ ყველა ის არხი, რომელიც მასტკერის შედეგად ჩაერთო მათ არხზე. ხო, ანუ ეს მათი ასარჩევია, თუ უნდა დატოვებენ ამ არხებს, თუ უნდა არ დატოვებენ. ნუ ძალიან მარტივი არ ბუნებრივია კონკრეტულ კომპანიებზე ვერ ვისაუბრებ, რომლებიც ფიქრობენ, რომ გააგრძელონ. ეს ყოველ შემთხვევაში ამის სურვილი აქვს. თუმცა ჩვენთვის ასევე ის ის კარგად არის ცნობილი, რომ მათი სურვილის მიუხედავად ისინი მასკერის ამოქმედებამდე ვერ ბედავდნენ ან რიგ შემთხვევებში თავს იკავებდნენ, მოდით ესე ვთქვათ, გაეტარებინათ ის არხები, რომლებიც ხელისუფლებისადმი კრიტიკულად არიან განწყობილები. ამიტომ ზოგადი შეფასება თუ გინდა გავაკეთოთ, არის საკმაოდ დადებითი განწყობა მასკერის მიმართ, როგორც აბონენტებში, ისე რიგ შემთხვევებში საკაბელო ოპერატორებშიც. 13 დღე არის სულ დარჩენილი, ხო, 1 ოქტომბრამდე. ჩვენს არხზე, ჩვენ არხის ვერ უგერძო უფროსები მიმდინარეობს პეტიციაზე ხელმოწერები. თქვა, თქვენ აპირებთ თუ არა აქტიურობას იმ თვალსაზრისით, რომ მასკერი რაღაცნაირად გაგრძელოს? თუმცა როგორც მოხდები, პარლამენტი ვეღარ შეიკრიბება და კანონის ზალა ამას უბრალოდ ვეღარ ექნება. რა მექანიზმი არსებობს მაშინ? პრეზიდენტის ბრძანებულება უნდა ამას რომ გაგზავნოს. აი, როგორ შეიძლება რომ გაგზავნოს საკანონმდებლო ჩარჩოში გულისხმობ? კანონმდებლობის თანახმად, თავად როგორც ხელისუფლების წარმომადგენლებს განმარტავენ, საკაბელო ოპერატორს არავინ არ უშლის, რომ თავის ინიციატივით გააგრძელოს. ეს არის თქვენ თვითონ ვთქვით, რომ მათ ადრეც სურდათ, მაგრამ ვერ მოახერხეს ეს შიშის გამო. ეს შიში შეიძლება კლავ შენარჩუნებული იყოს. აბსოლუტურად რეალურია შიში შენარჩუნდეს, თუმცა რაც შეეხება საკანონმდებლო დონეზე რაიმე ცვლილებების განხორციელების შესაძლებლობას, ჩვენ ამ მიმართულებით
რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობს. თუმცა ეს ვერ ხდება. ესეც ვერ ხდება, პარლამენტი ვეღარ იგრევა. პარლამენტის მიერ ხელისუფლება თუ გამოხატავს თავის პოლიტიკურ ნებას, მე ფიქრობ ეს მათთვის აბსოლუტურად შესაძლებელი გახდება და ერთი მოსმენით შემთხვევაში ერთ შეკრებაზე არსებობს ნორმა პარლამენტის შეება რომ იცოდეთ ისე თუ აბიგიდებნებია თუ არსებობდა სხვა დედაინის ბაღში თუ შეიკრებებია. მე კარგად მახსოვს მათ შეზღუდული ქონდათ შეკრების შესაძლებლობა, მაგრამ ოდესაც ამას საჭირო მოითხოვდა ისინი ახერხებდნენ და მე დარწმუნებული ვარ თავარი იყოს პოლიტიკური მაგრამ უარი გითხრეს ამ თვალსაზრისით აი გითხრეს რომ ისეთ რა ეხა ვეღარ ხერხდება ვეღარ ესწრება პარლამენტის შეკრება არსებობს რა იმის სხვა იურიდიული საკანონმდებლო მექანიზმი მაგალითად თუნდაც უწყება შორისმა კომისიამ თქვას რომ პარლამენტის შემდგომ მოწვევამდე თქვათ მოდი გაგზელდეს მასტიკები სანამ პარლამენტი კიდე ან რამე მსგავსი როგორც იურის სამ შემთხვევაში იურიდიული ძალის მქონე უწყებათა შორის კომისიის რეკომენდაცია ვერ იქნება მას შეუძლია მხოლოდ რეკომენდაცია მისცეს სახელმწიფო დაწესებულებებს და იმ ორგანოებს რომელთა კოორდინირება სამ შემთხვევაში თვითონ ახდენს თუმცა იმისათვის რომ მასტიკერი მოქმედებდეს მასტიკერი უნდა დაამტკიცოს საქართველოს პარლამენტს ჩვენ საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულ კანონს ამ შემთხვევაში როდესაც მასტიკერი ზევსაუბრო პირობითად შეუძლია მხოლოდ უწოდოთ მასტიკერი იმიტომ რომ ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა როდესაც მასკერის დებულებები ასახულია არა მაუწყებლობის შესახებ ან ელექტრონული კომუნიკაციების კანონში არამედ ეს აისახა საარჩევნო კოდექსში და გაახდა საარჩევნო კანონმდებლობის ნაწილი. როდესაც ჩვენ მე არაერთხელ მითქვამ ჩემს გამოსვლებში, როდესაც ჩვენ საუბრობდით მასკერიზე, ხელისუფლების მთავარ კონტრარგუმენტად ჩვენს მიმართ ის იყო, რომ ჩვენს მიერ შეთავაზებული მოდელი იყო თავისთავად უპრეცედენტო. ხა ბუნებრივია მე არ დავიწყებ მოდელის განხილვას, რამდენად ახლოს იდგა სხვა მოდელთან ან ამის საჭიროება რამდენად არსებობდა, თუმცა ის გადაწყვეტილება რაც პარლამენტმა მიიღო მართლაც რომ უპრეცედენტო თუ ის აბსოლუტურად არათავსებადი არა რომელიმე ქვეყნის კანონმდებლობასთან არამედ ზოგადად მასკერის პრინციპთან. ამიტომ მასკერი ეს არის ამიტომ დროა ეხავს მოვაქციოთ ნამდვილად გეთახმებით. ეს უნდა გახდეს მაუწყებლობის შესახებ კანონის შემადგენელი ნაწილი, ეს უნდა იყოს მუდმივმოქმედი მექანიზმი და ეს არის ჩემი შეფასებით ერთ-ერთი ყველაზე ეფექტიანი მექანიზმი, რამაც მართლაც შესაძლოა კიდევ უფრო შეუწყოს ხელი ქვეყანაში მედია პლურალიზმის განვითარებას. თან თუ ჩვენ მით უფრო გავითვალისწინებთ იმ ფაქტორს, რომ აბონენტთა რაოდენობის საკმაოდ მზარდი დინამიკა დაფიქსირდა. და ზუსტად არა მარტო თქვა მედია პლურალიზმი, ამ შემთხვევაში თვითონ საკაბელო ბიზნესის განვითარებასაც ხელს უწყობს, როგორც ჩანს მასტკერი. იმის კეთანხმებით. იმ არგუმენტის საწინააღმდეგოდ ესაც ხელისუფლებას მოყვა, რომ ეს იყო ბიზნესში უხეში ჩარევა და მათი ბიზნესში, ანუ გაფუჭება ბიზნესის პირიქით, როგორც ჩვენ საკითხებს. გეთანხმებით, გარდა ამისა, მე ვფიქრობ, მასკერის გარდა ჩვენ ძალიან აქტიურად უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ ხელი შეეწყოს და პირიქით ხელი არ შეესალოს სატელიტური თეფშების დარიგებას. კარგია მასკერი, კარგია თუნდაც ორი თვის განმავლობაში, მაგრამ ჩვენ გარდა იმისა, რომ უნდა შევეცადოთ, რომ გაგრძელდეს მასკერი, არ უნდა დავაკლოთ ძალისხმევა იმაზე, რომ უნდა დარიგდეს სატელიტური თემშები. იმიტომ რომ არაერთი სტატისტიკა ცხადყოფს, რომ მასკერი არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ჩვენ ვისაუბროთ არსებით გაუმჯობესებაზე. ძალიან დიდი მადლობა ლევან დოლიძე, მასკერის მონიტორინგის ჯგუფის უფროსი, ჩვენი მხრიდან მხარდაჭერის იმედი გქონდეთ. ჩვენ მადლობა. ეს თქვა ინტერესებშია მასკერის გაგრძელება და თემშების გამრავლება საქართველოს ტერიტორიაზე. გადაცემის შემდეგ ნაწილში გია მაჭავარიანი ძალოსანი საქართველოს ნაკრების წევრი. ბოლო პერიოდში სპორტსმენების მიერ ქართული ოცნებისადმი ხარდაჭერის ფაქტები გახშირდა. დღეს მათ ძალოსნები შეუერთდნენ. გია მაჭავარიანი საქართველოს ნაკრების წევრი და ლიდერი ძალოსნობაში დღეს კოალიციის ლიდერში ხვდა და ძალოსნების სახელით მასთან თანამშრომლობის სურვილი გამოთქვა. რეკლამის შემდეგ. სპორტსმენები და პოლიტიკა, ეს თემა განსაკუთრებით მიმდინარე საარჩევნო ციკლში გამოიკვეთა. სულ უფრო მეტი სპორტსმენი აპირებს აცხადებს თავის პოლიტიკურ სიმპათიებს და მათ შორის არიან ქართული ძალოსნების, რომლებიც დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს შეხვდება. მადრისაში გია მაჭავარიანი ძალოსანი საქართველოს ნაკრების წევრი. სამშვიდობოა გია. სამშვიდობოა. აქამდე არ იყავით შემჩნეული პოლიტიკურ აქტივობებში, რადგანაც მე მახსოვს თუ ეს. არა, არ ყოფილა. რატო გადაწყვიტეთ? არა, ეს ესე ვთქვათ, ჩემი პირადი მხარდაჭერა მინდა და გამომეცხადებია ბატონო ბიზნესთვის, რადგან ქართული ოცნებას მინდა რომ ხარში ამოუდგებ, მე ხედავ მასში მომავალს ჩვენი ქვეყნის ესე ვთქვათ, სპორტული მხრიდან ვარ ფორმოსული და სპორტულ აღორძინებას და მინდა რომ ამ ადამიანის გვერდით ვიყოთ. აწყოში რა არ გაკმაყოფილებთ? აწყოში ესე ვთქვათ, არის ისეთი
პირობები, რომ უფრო მეტია გასაკეთებელი, უფრო მეტი ჭირდება თქვათ სპორტულ კარიერაში, რომ გავიდეთ რაღაც დონეზე, არის ინფრასტრუქტურები, არის დარბაზები, მოსაწესრიგებელი, არა გვაქვს ესეთი ის და მე ვხედავ ბატონ ბიზნესში, რომ ამდენი ხნის მანძილზედაც ბატონ ბიზნესი არ ჩანდა საერთოდ პოლიტიკაში, მაგრამ ის აკეთებდა ამ ყველაფერს, მისი დაფინანსებით ხდებოდა თუ რამე იყო სპორტულ კარიერაში, საერთოდ საქართველოში. და აქედან გამომდინარე ჩვენს გადავწყვეტეთ, რომ ბატონი ბიზნესის მოსვლის შემთხვევაში სპორტსა თლიან საქართველოს, ესე ვთქვათ, საქართველოში არის ორი ფენა, არის ღარიბები, არის დიდრები, აი საშუალო ფენა არ არის. აი ჩემი გადმოსახედიდან ხომ ხედავ ბატონი ბიზნესს, რომ მომზადდება აი ეს ღარიბი ფენა ავ რაღაც დონეზე, რომ ამოისუნთქებს გლეხი ადამიანი და ჩვენი გადაწყვეტილებით მოვედით და მას მინდა რომ ხარში დავუდგე. თუმცა თითქოს სპორტის თვალსაზრისით ხელისუფლებას ვერ დავაბრალებთ, რომ უყურადღებოები არიან, ხო? რაღაცას აკეთებენ ხა და დარბაზების იხსნება. ხა ოლიმპიადაზეც გუნდი ყავს მუდმივად, მათ შორის თქვენ, ხო, ოლიმპიადის მონაწილეებს ზამდები. მაგრამ მაინც სულ უკმაყოფილება არის სპორტსმენების ხრიდა. რაღაც გახშირდა, რომ სპორტსმენები ლაპარაკობენ მომავალზე, რომელსაც უკავშირებენ ქართულ ოცნებას. რაღაცა არ არის აქ კარგად მაინც. რამე პიროვნული აპირისპირება ხوار მოგივიდა სპორტის ხელმძღვანელობასთან. არა, სპორტის ხელმძღვანელობას ახლა მე ნახდათ ვერ ვიტყვი და იმას ვერ ვიტყვი, რომ რაღაც სპორტის მხრიდან თქვა თუ გინდა მინისტრი, თუ გინდა ოლიმპიური კომიტეტი და რაღაც არ მქონდა ყურადღება. კი, იყო ყურადღება ჩემს მიმართ, პირადად, მაგრამ იცით რა არის საჭიროა, თქვა პირადად ჩვენ ძალოსნებს ხო გვაქვს ერთადერთი ბაზა, რასაც ქვია ბაზა თუშეთის რაიონში. და ეს მარტო ეს საკმარისი არ არის იმისათვის, რომ აი სულ ერთ ადგილზე გამოკეთილი ადამიანი ცუდია. მედიოდეთ ხომ ჩაქვს რაღაც ისეთ სახლებში ცხოვრობთ, რაღაც აი საჭიროა, არა გვაქვს იმდენი ინვენტარი სპორტული, არა გვაქვს დარბაზები, ქალაქში არა გვაქვს ისეთი დარბაზი, სადაც ნორმალური პირობები იყოს შექმნილი. ერთადერთი დუშეთის რაიონში გვაქვს და უბრალოდ ეს ჩაკეტილება და რაც შეეხება ახლა სპორტულ რო განვითარდე და რაღაც აი ოლიმპიადის რაც მომამზადეს, მე უკმაყოფილი ვარ, არა ვარ უკმაყოფილო, გააკეთეთ შემდეს ყველაფერი, მაგრამ უფრო მეტია გასაკეთებელი რა. ძირითადად ეს ხდება 2-3 კაცზე, 4 კაცზე და არის ხალხი ესეთი ბიჭები, მომავალი, რომელსაც თუ ეხლა არ შეუქმენი საფუძველი, ხო, მომავლისთვის უკვე დაკარგულები არიან. კი, მინდა ოლიმპიადაზე კითხოთ, ვიცია, ეხლა არ მოგეწონებათ ამ საკითხზე საუბარი, მაგრამ რა მოხდა ამ ოლიმპიადაზე? ჩვენ ვიცით ორი ისტორია, ხო, ორი სხვადასხვა მხარის მოყოლილი. ანუ ერთი მხარე ამბობს, რომ მას ჩაგრავდნენ, უდესიანი ემუქრებოდა, ლანძღავდა, ფრალები მიაგნენ ოლიმპიურ სოფელში. მეორე მხარე ამბობს, რომ პირიქით, ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რომ წარმოდებოდა. თქვენ იქ იყავით, ხო, ამას თქვენი თვალით ხედავდით, ხო? რა ხდებოდა რეალურად? იყო ესეთი დაპირისპირება თუ ეს არ ჩანდა ესე? რა, მე ჩემამდეც მოვიდა იქ სიტყვები, რომელიც მოძანებულან რაღაც მოსულან თვითონ ოლიმპიურ სოფელში, მაგრამ პირადად მე არ მიახავს და მაგაზე ნახავთ ვერ ვიტყვი არაფერს და პირადად მე არავინ არ ჩაგრავდა ესე ვთქვათ და ჩემს მიმართ არ იყვნენ ცუდად. იყო აი ოლიმპიური გუნდი ერთიანი იყო თუ იგზნობოდა ეს რაღაც დაქსაქსულობა ამ რაღაც პოლიტიკური ნიშნით დაყოფა ადამიანების? არა, ნახდათ არ შემიჩნევია ესეთი რამე და ნახდათ ვერ ვიტყვი. უბრალოდ და პირადად მე რაც შემეხება ცუდად გამოვიდი. ალბათ პირველი ოლიმპიადა იყო, სადაც ყველა ოლიმპიადას ვერ მოიგებ ახლა ეს არის. ეს ესეთ სიტუაციაში მოხდი, რომ აი ესეთ შეჯიბრზე ნახოთ არ ყოფილიყო რა და ალბათ ცოტა დაბნეულობა, ცოტა ნერვებმა იმოქმედა ჩემზე, რა ასე რომ მე არ მეთქმის ის, რომ ვთქვათ ვინმე ჩემს ზეწოლას გარიცით, ვინმე ზეწოლას და მაგიტომ არ არც უნდა თქვა ასე რომ ესეთი რამ პირადად მე არ მინახავს და ზოგადად ჯანსაღი დარბაზების ნაკლებობა ეს გასაგებია პრინციპში. ხა ჩვენ არა ვართ დიდარი ქვეყანა და მართლა ეხლა რაღაც განვითარების რაღაც ეტაპზე ვართ და ნუ ძნელია რომ ხა ჩვენ ქონდეს თქვა ესეთი ინფრასტრუქტურა, როგორცაც თქვა თქვენ მისახურებთ ახლა ამ შემთხვევაში, თქვენ მართლა თქვენ გულისხმობთ, გულისხმობთ სპორტსმენებს ჭირდებათ კარგი ინფრასტრუქტურა, სპორტსმენებს ჭირდებათ დარბაზები, ჭირდებათ სარბენი ბილიკები, ჭირდებათ სტადიონები, ჭირდებათ ქვება, ჭირდებათ ელემენტარულად სწორი და გაზო. ხო, რა თქმა უნდა, მეც ვიყავი როდესაც სპორტსმენი ახლა ოლიმპიადაზე არ გამოსულა. მაგრამ ეს ყველაფერი ცალკეა. ზოგადად თვითონ სპორტში რამდენად ჯანსაღი არის ვითარება, რამდენად ჯანსაღი დამოკიდებულება, სულ მუდმივად მესმის, რომ არის რა მაინც რაღაც დაყოფა პოლიტიკური ნიშნით ადამიანებს. ეს იგრძნობა თუ ეს ესე ჭორის დონეზეა მაინც? სიმართლე გითხრათ, აი
თვითონ ძალოსნობაში რომელიც სპორტშიდაც მე ვარ, აი არა ესეთი რამე არ ყოფილა, თვითონ სპორტსმენებში იძახეთ ხო თქვენ? აი არა მარტო სპორტსმენებში თქვა, აი ხელისუფლება, აი უფროსებიდან კიდე ესე ვთქვა, რომ იმ აი ამ სიტუაციას არ შევსწრებული ვართ და არ ყოფილა ჩვენ, არ გამიგიგეთ რაღაც და ჩვენ როგორც სპორტსმენები ნაღლად მეგობრულად ავართ ყველა ერთმანეთს. არა სპორტსმენებზე ეჭვის არ მეპარება რა თქმა უნდა. რაღაც შეიძლება როდესაც ადამიანთან ერთ ოთახში სპორტში კიდე ვერ ჩავერევი სიმართლე გითხრათ, შეიძლება იქ სუსტად დაძაბულობა რაღაც ფავორიტების არსებობა და რასაც თქვენ არ შეგიმჩნევიათ. არა არა ჩვენთან არ არის. და მიუხედავთ ამისა, მაინც თვლით რომ ბიონდელი ვითარება არ არის ისაც უნდა იყოს და რაღაც. მე თვლი ისეთ რა ბატონო ბიზინი არ ყოფილა პოლიტიკაში მოსული და იქიდან გამოდინე ვიცნობდით უკვე რა პიროვნება იყო რა გააკეთა ჩვენი ქვეყნისთვის და თუმცა ნებისმიერ სპორტსმენისათვის რომელიც თქვა გახდა ევროპის ჩემპიონი პენსია, ესე ვთქვათ, აქვს ოლიმპიური ჩემპიონი რაღაც. იმდენი სტიპენდია და ხო. პენსია იმ გაგებით ვიზახი რომ მუდმივი ხარ. ხო. და ესეთი რაღაც ამის გარდა რამდენი ხელოვან ადამიანებს ყველა თითქმის თუ კი რამე კეთდება ბატონი ბიზნესს. კი, ის რომ ქართული ოცნების პროგრამაში არის ცალკე ნაწილი სპორტის განვითარებაზე. თუ წაგიკითხავ, თუ იცნობ ამდებულებს. არა, ჯერ სიმართლე გითხრათ, ბოლონდე არა ვარ გათვიცნობიერებული მაგაში, მაგრამ უბრალოდ ეს ჩემი მხედველობიდან გამომდინარე ვიძახი, რომ უფრო მეტი იქნება ჩვენი ქვეყნისთვისაც, ჩვენი ხალხისთვის და ჩვენი კლიენტ მთელი საქართველოსთვის ბატონი ბიზნესის მოსვლის შემთხვევაში, ჩემი გადმოსახედიდან და ჩემი მხედველობიდან უფრო მეტი გაკეთდება და უფრო წინწავა ჩვენი ქვეყანა. დღეს ესაუბრეთ ხო, შევხვდით და ესაუბრეთ. დღეს პატრიოტული დაუბრუნდით. სპორტზე საუბრობდით თუ პოლიტიკაზე? არა, უბედეს წილად სპორტზე გვესაუბრა რაგბისტები და ჩვენ ძალოსნობში ვხვდა დაგვდოპატივი და მოგესალმებით გაგვიცნო ერკვევა სპორტში როგორ შეატყეთ? კი ერკვევა, ახლა ძალოსნობა შეიძლება რაღაც მოძრაობებში ის თქვა და ერკვევა, მაგრამ როგორ არა ერკვევა გვერდით დაგვისვა რაღაც სურათების გადაიყო ჩვენთან და სასიამოვნო, მე არ ვიცნობდი ესე ახლა ურთიერთ ძალიან სასიამოვნო ადამიანია და და ისეთი არაფერი პოლიტიკაზე არ იყო ესეთი საუბარი რომ ხო არ ფიქრობთ რომ აი ეს დღევანდელი შეხვედრა რომელი პრობლემა შეიძლება შეგიქმნათ თქო კარიერაში იმ თვალსაჩინოდ რომ ჯერჯერობით მაინც ყოველ შემთხვევაში მინისტრი ის არის ვინც არის და ხელისუფლებაშიც ისინი არიან ვინც არიან სიმართლე გითხრათ შეიძლება შემოქმნას პრობლემები, მაგრამ უბრალოდ ჩემი გადასაწყვეტი იყო და გადავწყვიტე და ბოლომდე მინდა რომ ბატონი ბიზნეს გვერდზე ვიდგე. ხარში ავნოდგე და ამას უკვე ალბათ რამოდენიმე დღის შემდეგ ავიგეთ როგორი იქნება სიტუაცია, როგორ შეიძლება. ალბათ არ ესიამოვნებათ რა თქმა უნდა ამ ჩვენ ჯერჯერობით რაღაც ზარები და მუხარი. ჯერჯერობით არანაირი მსგავსი არაფერი არ ხდება. თქვენი შეშინება ალბათ ძნელიც არის. არა, შეიძლება არავის არ შეგეში. ხალოსნების შეშინება ძნელი ამბავია. მაგრამ როგორც ასეთი მომავლისთვის არ ვიცით. მაგრამ რაღაც ველოდებით, ყველაფერში მზადა ვართ, რომ შეიძლება რაღაც თავისთავად შეიცვლება, არ ესიამოვნებათ ახლა ჩემი აკეთ მხარეს და გამოსვლა, მაგრამ რა ვიცი, ეს ჩემი პირადი გადაწყვეტილება, მე მგონი და ამაზე არ უნდა იყოს ესეთი პრობლემა. მე თვლი ამ ადამიანში უფრო უკეთეს ხედავ, კარგს ხედავ და მინდა რომ ამ ადამიანს გვერდით დავდგემ. ძალიან დიდი მადლობა გია მაჭავარიანი, ძალოსანი საქართველოს ნაკრების წევრი იყო, მატრიცის სტუმარი. გადაცემა პრაქტიკულად დასრულებულია, მატრიცის დათარიღებისთანავე კი პირდაპირ ეთერშია ვასილ მალაფერიძის კონსილიუმი. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით, მადლობა.